მოგესალმებით მეგობრებო. როგორც იქნა გავაკეთე საძიებო სისტემა, რომელიც მეტნაკლებად სრულად უზრუნველყოფს აი ამ მამარდაშვილის კოლექციაში ძიებას. მე მამარდაშვილის ძიებას მოგეხსენებათ, რომ სხვადასხვა წლებში აკეთებული სხვადასხვა სისტემა არსებობდა, მაგალითად ალბათ 60% მათ შორის ქართული ლიტერატურა, მათ შორის იუნესკოს პროექტი, მათ შორის სამოქალაქო განათლების ნაწილი, მათ შორის ქართლის ცხოვრებას და რუსთაველის მათ შორის გაკეთებული არის ძველ კოლექციაში, რომელიც 2018 წლამდე არსებობდა დაახლოებით 1992 წლიდან ალბათ. ზოგადად ისინი ძალიან მნიშვნელოვანი კოლექცია, რომ საძიებო სისტემა აქვს ძალიან ცუდი და ისინი არ მოდიან ერთიან სისტემას ვერ აყალიბებს თანამედროვე კოლექციებთან, მაგალითად როგორიც აქვს მაგალითად სასკოლო ლიტერატურას. აქ ნახეთ, სათაურებში ეძებს, ტექსტებში ეძებს და ყველგან ეძებს. ასე შესაძლებლობა მაგალითად ჩემთვის თავის დროზე ყველაზე მნიშვნელოვანი კოლექციას, როგორც იყო ქართული ლიტერატურა, მაგალითად აკაკი რო ვაკლებოთ, დაგიწესო არ არის, არა და არის ხო? დასულოს და 5 დოკუმენტია. მოკლედ, რაღაცნაირად უნდა გამოგვესწორებინ ეს ამბავი ჩვენ ძალიან დიდ რამჭირდა ამისთვის. არსებობს NPLG-დან ამის ძიების საშუალება, მაგრამ ის არ ეძებს დამოუკიდებლად NPLG გოგის მემარდაშვილის კოლექცია, არამედ ეძებს მთლიანად ყველა ლექსიკონში, რომელიც ჩვენ ბაზარში გვაქვს. ახლა შეგიძლიათ გადაამოწმოთ. ეს არის თანამედროვე საძიებო სისტემა. თანამედროვე სისტემა პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა არ იქნება ეროვნული ეროვნული ბიბლიოთეკა უნდა დავარქვა საძიებო სისტემას, რომ დავარქვა მამარდაშვილის. ბევრ რამეს შევცვლით, მაგრამ თავარი არის როგორ ეძებს. ეძებს ყველა კოლექციაში და აქვს ესე იგი კოლექციების შეძებნა და აქ რომელ ტიპს იყენებს საძიებო ტიპს რომელს იყენებს. ესე იგი ნახეთ არ არის საჭირო აჩქარება. ყველა კოლექციაში ეძებს აი აქ. ნახეთ, აი აქ ეძებს ყველა კოლექციაში 100. როგორი შვება? აი ილია რო დავწერთ, დაახლოებით ასე ეძებს. მოდიჭით. ილია შეიძლება მოხდეს. აი ასე ეძებს ილია ყველა კოლექციაში. აქეთ ეძებს კონკრეტულ კოლექციაში, ანუ ეძებს ილიას იქ, სადაც შესაძლებელია რომ მოხდეს დიფერენციაცია სათაურის და ასე შემდეგ, ავტორია სათაურის. აი მაგალითად ასე. ნახეთ. ესე იგი. ეზე დავწეროთ, მოდიება, როგორ გავიღოთ. ეძრა. აი აქედან გითხრა რომ ვერ მოძებნით კონკრეტულ კოლექციაში, ამიტომ მოდი აქედან ნახოთ. ახლაც ვერ მოძებნის, ეს ვიცი რომ ვერ და მაშინ ნახეთ რა გააკეთებს. და რა თქმა უნდა იპოვის. მაგრამ იპოვის ყველგან. ახლა გვაინტერესებს მაგალითად ილია თუ შეიძლება მოძებნოს 100. ეს თუ შეიძლება მოძებს ახლა აი თუ შეგვიძლია ხო გადაწყვეტო რა თქმა უნდა მას დასამატებელი. მოდი თუ ახლა მოძებს თუ არა ყველა კოლექციაში აი ასე. საინტერესოა ხო? ნუ ბოდიში დამჭა ხო? და ეზრა. იპოვა. ნახეთ. აი აქ არის ეზრა, მე საინტერესოა რა არის ეს. აი ვარ გააკეთე სამწუხაროდ. მოკლედ ჯერჯერობით ეს ვარიანტი გაქვს. სათაურის თუ მოძებნის. საინტერესოა რა, არ ვიცი მეც ახლა არ გამიგეთ სათაურში როგორ იქნება ეს. ავტორს შეება საინტერესოა მოძებნის თუ არა. აი მოძებს. მოხდეთ? არ არის საჭირო ბევრი ახსნა. თავარი აქ არის რომ უნდა ჩავდო ყველა კოდზე დაჭერს ავტორი და სადაც სასიეთოა ის ნების ყველა ვარიანტი და რა სისტემას იყენებს ვერ გეტყვით.
ეს არის და ვიპოვის სურათ თუ არა, აი ნახეთ, აბა ნახოთ აქ რა არის ქართული ეს აი ქართული ლიტერატურაში. ბოდიში აქ ჩამოგიდევთ თუნდაც ზოგიერთ ეს აი ნახე ეზრა მთაწმიდელის ბიოგრაფია დაწერა. ეს სულ ეს იყო რის თქმაც მინდოდა მოდი დავუბრუნდეთ ჩვენ საძიებო სისტემაში. დაგემშვიდობებით, მართლა მაინტერესებს დღეს 23 ნოემბერია 2025 წლის 12 საათი და 50 წუთს დავამთავრე ჩაწერა და ახლა აპუშა ძალიან ძნელი რომ გიორგოვის დღეს ეს გამინათდა გონება რომ ასე შეიძლებოდა. ზოგადად ვცდილობ არ მიშავა დღესასწაულებზე, მაგრამ დარწმუნებული ვიყავი რომ დღეს ეს გამოვიდოდა. მადლობა Clouds, მადლობა Copilot, მადლობა Gemins, მადლობა ChatGPT და ასე შემდეგ.